ნაკრების გეგმა თქვა შექმნის გეგმა კარგახანი არსებობს რაღაც ესე ჩანაფიქრის დონეზე, მაგრამ რადგანაც სოფლიო რაგბისთვისაც ქალთა რაგბი უფრო მეტად ხდება პოპულარული და სულ ახლახან დამთავრდა სოფლიო ჩემპიონატი დაახლოებით 2 თვის წინ ქალების შესაბამისად აქაც გაჩნდა ესეთი იდეა რომ 15 ქალა ნაკრებიც გავაკეთოთ, იმიტომ რომ აქამდე მხოლოდ 7 ქალა ნაკრები არსებობდა და შესაბამისად რომ უფრო მეტად პოპულარული გახდეს ქალთა რაგბი, უფრო მეტი მოთამაშე მოვიზიდოთ. ალბათ ერთ-ერთი პირველი ნაბიჯი იქნება, რაც უფრო მეტ პოპულარობას შეეძლებს ამ სფეროს და შესაბამისად ბუნებრივად გაჩნდა ეს მოთხოვნილებაც, რომ ყავდეს 15 ქალა ნაკრებიც. ანა, თქვენი განწყობა როგორი არის ემზადებით ოფიციალური დებიუტისთვის 15 ქალა ნაკრებში, 7 ქალა ნაკრებში გაქვთ გამოცდილება, ასევე აქამდე ამხანაგური მატჩებიც ჰქონდა ყაზახეთში, თუმცა პირველი ოფიციალური ტურნირია, რომელსაც გამოვა საქართველოს 15 ქალა ნაკრები და რა მნიშვნელობა აქვს თქვენთვის იმას, რომ ნაკრების პირველ ოფიციალურ შეხვედრაში უნდა მიიღოთ მონაწილეობა. განწყობა ძალიან მაღალი გვაქვს, мотивация გვაქვს მაღალ დონეზე, ასევე ვარჯიშებზეც თავ დაუზაგავთ, შრომობთ და ვემზადებით თამაშის მოსაგებად, რა დარწმუნებული ვარ, რომ თავს არ დავზოგავთ და ჩვენ მაქსიმუმს გავაკეთებთ მოედანზე. მეტოქეზეც რომ ვისაუბროთ, გიორგი რუმინეთის ნაკრებს ხვდებით, გვაქვს ინფორმაცია ამ ნაკრებთან 2007 წელს შეიკრიბა პირველად, შემდეგ 5 თამაში ჩაატარა საკმაოდ წარმატებულად, თუმცა შემდეგ დაიშალა და 1 წლის წინ აღდგა ეს ნაკრები, ასე რომ ვთქვათ, 22 სექტემბერს ბულგარეთის ნაკრებიც დაამარცხა დიდი სხვაობით. ჩვენთვის გარკვეულწილად გამოცდილ მეტოქესთან თამაში როგორი გამოწვევა და როგორი შანსები გვაქვს ამ გუნდთან. შანსები ალბათ დაახლოებით 50-50-ზე იქნება. ორი კუთხიდან რომ გადმოვხედოთ, იმიტომ რომ მეტნაკლებად ერთი და იგივე გზას გავდივართ, ორივე ნაკრები თქვათ, ახლა იდგამს ფეხს და ალბათ ახლობით ერთნაირი დონის გუნდები ვიქნებით. იმიტომ რომ ცოტა ინფორმაციის მოძიება ჭირს იმ დონეზე, სადაც ვართ, არ არის ბევრი ვიდეო მასალა და ასე შემდეგ. ნაკლებად მოიპოვება ის სხვადასხვა სახის კონტენტი, რომელიც გვაინტერესებდა და შესაბამისად ცოტა ისე ბრმად გვიწევთ, ასე ვთქვათ, რაღაც გარკვეული ხრივ მუშაობა, მაგრამ მეტნაკლებად, როდესაც რაღაც დონეზე ერთვები, იქ მეტნაკლებად ერთნაირი დონის გუნდები არიან ხოლმე და წესით რამე განსაკუთრებული ისეთი გუნდი არ უნდა იყოს ჩვენთვის დაუძლეველი ან მოუხელთებელი, ასე ვთქვათ. ანარჩინს უკვე იქ ორ დღეში გამოჩნდება ისი შნო გვაქვს. ნამდვილად საინტერესო თამაშის მოლოდინში არიან ქართული გულშემატკივრებიც. ანა, გიორგი, მახსენა რომ 7 ქალა ნაკრებში გვაქვს, ასე ვთქვათ, გამოცდილება თქვენს მათ შორის და რა თქმა უნდა სხვადასხვა სპორტია, ხო, 7 ქალა, 15 ქალა, სპორტი ერთია რაგბი, თუმცა არის დიდი განსხვავება რაოდენობის ხრივად, ფიზიკური დატვირთვის ხრივად, ტაქტიკურადაც. აი ამ განსხვავებებს როგორ ეგუებით 15 ქალა ნაკრები, რამდენად რთულია რომ 7 ქალა ნაკრებიდან 15 ქალა ნაკრებზე გადაერთოთ და მოემზადოთ უკვე ოფიციალური პირველი შეხვედრისთვის. რა თქმა უნდა, სპორტი ერთი არის, მაგრამ რადიკალურად განსხვავებული თამაში არის 7 ქალაში, მეტი სივრცის ათვისება გიწევს, მეტი დაღლა არის ალბათ, იმიტომ რომ ფიზიკურად უფრო ისეთი უნდა იყოს რა. უფრო ფიზიკურად მომზადებული. 15 ქალაში კიდე ყოველს თავის პოზიცია აქვს, ყოველს თავის დავალება აქვს, აი მაგალითად 7 ქალაში 9 ნომერზე ყველა თამაშობს, ანუ ყველა შეუძლია ბურთი გამოიტანოს რაქიდან, მაგრამ 15 ქალაში არის განსხვავებული რა 9 ნომერს თავის პოზიცია აქვს და სულ ყველა რაქთან უნდა იყოს მაგალითად. და რა მნიშვნელობა აქვს ჩემთვის ორივეგან ერთი და იგივე შრომა იდება, იმიტომ რომ საბოლოოდ მაინც ნაკრების სახელით თამაშობ და დარწმუნებული ვარ, ყველა გოგო ეგრე არის, რომ ნაკრების სახელით და ნაკრების მაისურით სხვა ქვეყნის სახელის გატანა ყველაზე მნიშვნელოვანია ალბათ ჩვენთვის რა. საბოლოოდ მაინც ერთი ის აქვს. კი, და ზუსტად ეს მინდა რომ მეკითხა შემდეგი განწყობა გუნდში როგორია, პრაქტიკულად გითხარით, მაგრამ მაინც როცა გაიგეთ რომ ოფიციალური დებიუტი შედგებოდა ნაკრების, ორივესთან მაქვს ეს კითხვა, როგორი განწყობა იყო თქვენთვისაც, როგორც მწვრთნელისთვის, როგორი გამოცდილება იქნება ამ დონეზე გამოსვლა ნაკრებთან ერთად და როგორც მოთამაშისთვის და სხვა მოთამაშეების ნაცვლადაც რომ გითხრათ, როგორი განწყობაა გუნდში და როგორ ხვდებით აი ამ შეხვედრას. ყველა მოთამაშისთვის ძალიან მნიშვნელოვანი არის ყველა თამაში ნაკრების სახელით როცა გადიხარ, მაგრამ 15 ქალა და პირველი ოფიციალური თამაში ალბათ ყველაზე მნიშვნელოვანია, იმიტომ რომ ამ ისტორიის დაწერის დროს ჩვენ ფიგურირებთ რა ამ ისტორიაში პირველები და ალბათ ყველაზე დიდი ბედნიერება ეგ არის, რომ პირველი მაინც შენ ხარ რა ამ ისტორიაში შენი წერები და დარწმუნებული ვარ ყველა მორაგბეს, ვინც აქამდე ყოფილა ქალთა რაგბში, ყველას უხარია ეს ამბავი, რომ 15 ქალა რაგბის განვითარებას ეყრება საფუძველი, მაგრამ ჩვენ რაღაცნაირად განსაკუთრებულად და ეგ ყველაფერი ვარჯიშშიც იგრძნობა რა, ძალიან დიდი мотивაციით ვართ და ასე შემდეგ. დადებითად ვთქვათ,
ფრთხილი პოზიტიური მოლოდინი გვაქვს, იმიტომ რომ მაინც გინდა არ გინდა რაღაც ოდესაც ოფიციალური სტატუსი ეძლევა თამაშს და აქამდე თქვა არ ყოფილა ასეთი სახით. რაღაც გარკვეული წნეხი შეიძლება იყოს გუნდზე, მაგრამ თავისთავად როდესაც თამაში დაიწყება, ალბათ ის რაღაც წნეხიც გაქრება გარკვეულწილად, რომ მოთამაშეები თამაშში ჩაერთვებიან და შესაბამისად, საინტერესო გარკვეული პასუხისმგებლობაა, იმიტომ რომ როდესაც პირველ ნაბიჯს რაღაც გაუყვალავ გზაზე, ასე ვთქვათ, და მე ჩვენს მერე რაღაც გაყვალული გზა უნდა გაჩნდეს. აქ ხრივ ასე ვთქვათ, პიონერები ვართ რაღაც ხრივ, მაგრამ საბოლოო ჯამში ნახოთ. რა გამოვა, რას მოგვიტანს ეს პირველი ნაბიჯები. გამოჩნდება ცოტა ხანში, იქნება ეს რამოდენიმე თვე თუ რამოდენიმე წელიწადი, როგორ წარმატებულ ისტორია შექმნით ამ უახლოს მომავალში, რო გვიჩვენებს. ხო, აი ზუსტად სამომავლო გეგმებზეც კითხავთ, როგორც ის ჯერჯერობით არ არის გარკვეული ამ ტურნირის ფორმატის შესახებ, ანუ შემდეგი თამაში ვისთან გვექნება, როგორ გვექნება, ამის შესახებ თუ არის რაიმე ინფორმაცია და რა იქნება შემდეგი ნაბიჯები აი ამ ოფიციალური დებიუტის შემდეგ. ამ წუთას სამწუხაროდ რაღაც ეს ცოტა ბუნდოვანი ფორმატი აქვს ამ ტურნირს, იმიტომ რომ რამოდენიმე დაახლოებით 10-მდე ქვეყანამ გამოთქვა ტურნირში მონაწილეობის სურვილი, ოღონდ რამე კალენდრის სახით არ არის ჯერ ოფიციალურად გაკეთებული, უბრალოდ მიდის, ასე ვთქვათ, მოლაპარაკება ქვეყნებს შორის. მე მქონდა 2 დღის წინ ჩართვა ხორვატიის რაგბის კავშირის წარმომადგენელთან და რაღაც გარკვეული მონახაზი გავაკეთეთ, დაახლოებით თებერვლის მეორე ნახევარში ფიქრობთ, რომ მეორე თამაში ვითამაშოთ, ოფიციალური თამაში. მანამდე სხვა რამეც თუ გაირკვევა სხვა ქვეყნებდანაც ვატარებთ მოლაპარაკებას, რამე მეტად თუმცა გამოიკეთება, ასე ვთქვათ, რაღაც გარკვეული კონტურები, უფრო მეტად გვეცადნება კიდევ რამე სხვა თუ იგეგმება, მაგრამ მინიმუმ ერთ თამაშს კიდევ ვცდილობთ, რომ ვითამაშოთ და თუ მეორე მესამე თამაშიც გაჩნდება ამის მერე უფრო უკეთესობა ექნება, რაღაც გეგმები გვაქვს გარკვეული, მაგრამ ჯერ საწყის სტადიაზეა და ასე ვთქვათ, რამე კონკრეტული ჯერ ესეთი სხვა ნაბიჯები არ ჩანს. დიახ, ანა, როგორც ვიცი, ხო, როგორც ვახსენეთ, თქვენ 7 ქალა ნაკრებშიც ასპარეზობთ და იქაც როცა არის 7 ქალა ნაკრების თამაშები ემზადებით გუნდთან ერთად და ასე შემდეგ, თუმცა სამწუხაროდ არ გვაქვს შიდა ჩემპიონატი ქალებში. აი, ეს ამ დროს რა ხდება, როცა ვთქვათ, სანაკრებო შეკრება არ არის, როგორ ემზადებით, რა მეთოდებით ინარჩუნებთ ფიზიკურ ფორმას და რა მეთოდებით მიდიხართ იქამდე, რომ შედარებით მზად იყოთ სანაკრებო შეკრებისთვის. უბრალოდ სანამ მატჩისთვის მოემზადებით. უშუალოდ ესე შიდა ჩემპიონატი არ გვაქვს, მაგრამ ყავს გოგოების გუნდი, ლოკომოტივის გუნდი, რომელიც გვემატება ხოლმე ვარჯიშებზე და მართავთ ხოლმე საერთო ვარჯიშებს. ასევე 18 წლამდე ბიჭების ნაკრები გვეხმარება ხოლმე, რომ გავმართოთ საერთო ვარჯიში და მანდ ასე ვამუშავებთ ჩვენი ისინი, რაც გვაქვს კომბინაციები და ასე შემდეგ დაცვა, შეტევა და ასე შემდეგ. და ასევე რავი მწვრთნელებიც ყველა მწვრთნელი გვეხმარება ასე თუ ისე ამ პირველ ნაბიჯებში, რასაც ჩვენ ვდგავთ ეხლა 15 ქალასთვის. კი, პირველი ნაბიჯებია ნამდვილად და რამდენად მნიშვნელოვანი იქნება, რომ ეს სტაბილურობა შევინარჩუნოს და რუმინეთს მაგალითზე, რომელიც 2007 წელს შეიქმნა და მე ისევ დაიშალა, ასე არ მოხდეს და გვყავდეს ნაკრები, რომელიც რეგულარულად ითამაშებს იმ ჩემპიონატებზე, რომელზე გამოსვლის უფლებაც გუნდს ექნება. გიორგი და ანა, თქვენი აზრით, აი რა მნიშვნელობა ექნება ამას და რა უნდა გაკეთდეს იმისათვის, რომ თქვათ ის გქონდეს, უნდა იყოს კონკრეტული შედეგები, ხელშეწყობა თუ რა არის საჭირო იმისთვის, რომ ნაკრები რაცა ჩამოყალიბდა, შენარჩუნდეს და იგდეს ფეხს. პირველ რიგში გარკვეული სტრატეგიული გეგმა უნდა გაკეთდეს, რომელზეც მუშაობთ და რაღაც გადადგმული გვაქვს, რაღაც მონახაზი არსებობს, რომ შეთანხმება დაჭირდება, თქვათ, რაგბის კავშირის ხელმძღვანელობასთან და იგივე განვითარების დეპარტამენტთან, რომელიც ჩვენს ნაკრებს კურირებს, თუ რა გზით უნდა წავიდეთ, ამაზე გეგმები გვაქვს, რომ გაჩნდეს სხვადასხვა საკობრივი, თქვათ, გოგონათა ლიგები იქნება ეს 16 წლამდე, 18 წლამდე თუ იქნება რაგბი 7-ის თუ რაგბი 10-ის თუ რაგბი 15-ის ფორმატის სახით, რომელიც ნელა ხელს შეუწყობს, რომ ქალთა რაგბი მოძლიერდეს ქვეყანაში. შიდა ჩემპიონატი აეწყოს და მე უკვე ნელა შესაბამისად ეს ნაკრების შედეგებზეც აისახოს, იმიტომ რომ რაც უფრო მეტ მოთამაშეს მოვიზიდოთ, შესაბამისად უფრო კონკურენციაც მოიმატებს და ნელა ეს ხარისხშიც გადაიზრდება და შესაბამისად უფრო გვექნება მე სურვილი, რომ ზედა დივიზიონში ჩავერთოთ, ეგრეთ წოდებულ ტროფიზე, ანუ ალაფას დივიზიონში და იქიდან მე ახოთ უფრო ზემოთ თუ წავალთ, თულად უკეთესი. თქვენთვისაც რა მნიშვნელობა ექნება ამას, რომ ასე სტაბილურად გაგრძელდეს თქვენი გამოსვლა საქართველოს ნაკრებში თანაგუნდელებთან ერთად? ჩემთვის რავი, ძალიან მნიშვნელოვანია ზოგადად, როგორც აღნიშნე მრავალჯერ, ნაკრების სახელით და ნაკრების მაისურით თამაში და რა თქმა უნდა, ყველა თამაშზე განსხვავებულად მაგარი რეაქცია მექნება რა, ანუ ისეთ мотиваცია და ასე შემდეგ და ჩემი აზრით გულშემატკივარის როლიც ძალიან დიდია რა ამ ყველაფერში, იმიტომ რომ 7 ქალასგან განსხვავებით 15 ქალაზე ეხა უფრო მეტი ის წამოვიდა რა რეაქცია, გულშემატკივრობა. ამიტომ ვფიქრობ, რომ მათაც დიდი როლი აქვს ამ ყველაფერში.